ხსენება გითხრათ იმის შესახებ თუ რა მოგვაწოდეთ ინფორმაცია და მე გადავალთ კითხვებზე. მადლობა. კეთილი, დიდი მადლობა, მოგესალმებით ყველას, ბატონო და ქალბატონო კომისიის წევრებო, დამსწრეებს მივესალმები ყველას და დიდი მადლობა მინდა გითხრათ, რომ ჩვენი პოზიციის დაფიქსირებისათვის მოგვეცით საშუალება აი ამ ახალ ფორმატში, რომელიც ბრიტანული ფორმატი არის, ვიცით და ძალიან ჩვენ დავესწარით კიდეც ამ ერთ-ერთ სხდომას და ძალიან მივესალმებით ამგვარ ფორმატში ჩვენი ინტერაქტიული შეხვედრის წარმოებისას. ჩვენი მთავარი თემა, რომელთაც დღეს ჩვენ მოვედით თქვენთან და გვინდა რომ გაგაცნოთ ამ თემის შესახებ ჩვენი გაკეთებული კვლევის და მეთოდოლოგიის შესახებ არის არსებული სიტუაციის განხილვა, ანუ რეალურად რაც ხდება დღესდღეობით მუნიციპალიტეტებში ტარიფებთან დაკავშირებით, მოსაკრებელთან დაკავშირებით და ის რაც ჩვენი მეთოდოლოგიით არის გათვალისწინებული და ის რაც ჩვენი მეთოდოლოგიის მიხედვით მიგვაჩნია რომ არის პოზიტიური, მიგვაჩნია რომ არის რელევანტური და მიგვაჩნია რომ უნდა იყოს გათვალისწინებული, რა თქმა უნდა, იმ ყველა ასპექტზე დაყრდნობით, რა ასპექტებსაც მე შემდგომ ჩამოვთვლი ჩემს მოხსენებაში. დავიწყოთ იმით, არსებული სიტუაცია გამომდინარეობს იქიდან, რომ დაანგარიშება კვლავ ხდება ნარჩენების დაგროვების ნორმატიული სისტემის მიხედვით, რომელიც ემყარება ძალიან არარელევანტურ ციფრს, რომელიც წარმოადგენს 300 გრამ ნარჩენს ერთ დღეში წარმოებულს მოსახლის მიერ და იგი სავსებით აცდენილი არის არსებულ რეალობას და იგი საბჭოთა გადმონაშთის სახით არის წარმოდგენილი და 300 გრამი ნარჩენი რო შევადაროთ დღევანდელი მონაცემებით, მაგალითად 2007 წლისთვის იყო 700 გრამი ნარჩენი თვითონ მოსახლეზე, ხოლო 2015 წლის მიხედვით, მსოფლიო ბანკის კვლევის მიხედვით იყო კილოგრამი და 700 გრამი ერთ სულ მოსახლეზე წარმოებული ნარჩენისა. რაც შეეხება კომერციულ ტარიფს, კომერციული ტარიფის დათვლა კვლავაც ხდება სკამების და საწოლების მიხედვით, შესაბამისად რესტორნებსა და საავადმყოფოებში და მოსწავლეების და მგზავრების მიხედვით, შესაბამისად სკოლებსა და აეროპორტებში, რაც ჩვენის მოსაზრებით არის საკმაოდ მოძველებული და ანუ ასე ვთქვათ მიუღებელი მიდგომა. ასევე არ არის გათვალისწინებული ნარჩენების განთავსების საფასური, რაც იგივე gate fee, რაც ზოგ მუნიციპალიტეტებში დანერგილი არის, ზოგში კი საერთოდ არ არის ჯერჯერობით დანერგილი და აგრეთვე ნარჩენების გადამუშავების კომპონენტი არ არის შესული არსებულ ნარჩენების მოსაკრებლის დაანგარიშების სისტემაში. აგრეთვე გვაქვს სისტემა, სადაც სექტორი ვერ უზრუნველყოფს საკუთარ სტაბილურობას და არ არის ცნობილი რა თან ხარ საჭირო იმისთვის, რომ ხარჯები გაუტოლდეს ამოღებული მოსაკრებლის ჯამურ რაოდენობას. ასევე ერთ-ერთი პუნქტი არის ის, რომ ძველი მეთოდით ხორციელდება კვლავ ამოღება ნარჩენების მოსაკრებლისა, ანუ ინკასატორის მეშვეობით ხორციელდება და ძველი ქვითრების მეთოდით, რაც მოგეხსენებათ კიდევ ერთ უსიამოვნო და თქვათ არა მისაღებ წყაროს ბადებს იმისა, რომ შეიძლება რაღაც გარიგებები წარმოებდეს. ასევე გვაქვს სიტუაცია, სადაც მაგალითისთვის მოგახსენებთ, რომ საგარეჯოსა და ხულოში არის ისეთი მცირე ტარიფი, როგორც არის მაგალითად 0.20 თეთრი და თბილისსა და ბათუმში შესაბამისად 2.5 ლარი და 1.3 ლარი, თბილისში 2.5 ლარი და ბათუმში 1.3 ლარი. ანუ ეს მოკლედ იმის შესახებ რა არის არსებული სისტემა და რა ასპექტებს შეიცავს და რა მიგვაჩნია ჩვენ რომ უნდა იქნას შეცვლილი. რაც შეეხება ჩვენ მიდგომას, ჩვენ მეთოდოლოგიას და იმ კვლევას, რაც ჩვენ ჩავატარეთ. ანუ ჩვენი მეთოდოლოგიის მიხედვით უნდა იყოს დავყარებული ეს დაანგარიშება სრულ ხარჯთაღრიცხვაზე, რაც გულისხმობს ძველი და მომავალი გასავლის ზედნადები ხარჯების და ასევე წვეთისა და დაუხარისხებელი ხარჯების ერთობლიობას. ანუ სრული ხარჯთაღრიცხვის მეთოდი, რაც აპრობირებული არის ყველა მოწინავე ქვეყანაში, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების რამდენიმე შტატში არის იგი აპრობირებული და ჩვენ უცხოელ ექსპერტთან ერთად შევიმუშავეთ ეს მეთოდოლოგია და ანუ იგი საკმაოდ ისეთი მოქნილი და წინწასული არის. რაც შეეხება იმ პოსტულატებს, რასაც ემყარება ეს მეთოდოლოგია, მე შემიძლია ჩამოგითვალოთ რამდენიმე მათგანი. მაგალითად ის, რომ სამართლებრივი მოთხოვნები და კანონის შესაბამისად არის ჩვენი მეთოდოლოგია დაანგარიშებული. აგრეთვე დანახარჯების ანაზღაურება ხდება მომსახურების გაწევასთან დაკავშირებული დანახარჯების, მათ შორის საექსპლუატაციო და ტექნიკური ხარჯების მიხედვით. ასევე უნდა გათვალისწინებული იქნას ჰორიზონტალური თანასწორობა, რაც გულისხმობს იმას, რომ ერთი და იგივე სერვისის მიწოდებისას ყველა მოსახლე უნდა გადაიხადოს ერთი და იგივე მოსაკრებლის ოდენობა. ამავდროულად უნდა იქნას გათვალისწინებული ვერტიკალური თანასწორობა
თანასწორობაც, ანუ ეს იმას გულისხმობს, რომ ესე იგი სოციალურად დაუცველი მოსახლეებისთვის უნდა ხორციელდებოდეს სუბსიდირება და იმ პირებისთვის კანონით ვინც არის გათვალისწინებული, ვინც შედის ამ სეგმენტში. აგრეთვე განხორციელებადობა უნდა იყოს ამისი და ადმინისტრაციული და ტექნიკური რესურსი უნდა არსებობდეს მუნიციპალიტეტებში იმისათვის, რომ განხორციელდეს ეს მიდგომა და რა თქმა უნდა დამიძურებელი იხდის პრინციპი ყოველთვის მოგეხსენებათ ამ პოსტულატს ემყარება იგი და გამჭვირვალობა რაც საზოგადოების ჩართულობას მოიაზრებს ასევე ამ პროცესში. ანუ ამ შემთხვევაში გულისხმობთ იმას, რომ თქვათ გუშინ ერთი ტარიფი იყო და სხვა მოსაკრებელი, ეს რაღაც მეხივით არ უნდა დაატყდეს მოსახლეს და ისინი ჩართულები უნდა იყვნენ პროცესში თუ რა ხორციელდება მუნიციპალიტეტებში ამა თუ იმ მიმართულებით. აღნიშნული მეთოდოლოგია ითვალისწინებს შემდეგ დეტალებს, როგორიც არის მაგალითად ქუჩებსა და საზოგადოებრივი ადგილების დასუფთავება, ნარჩენების შეგროვება, ნარჩენების განთავსება, ანუ იგივე gate fee და ნარჩენების გადამუშავება. ანუ იგი საკმაოდ მოქნილი არის და ის რომ დღესდღეობით არ არის შეტანილი მაგალითად ნარჩენების განთავსების კომპონენტი და ასევე ნარჩენების გადამუშავების კომპონენტი, ჩვენს მეთოდოლოგიაში ეს აღნუსხული არის და შესაძლებელი არის მასში რაღაც შესაბამისი ციფრების შეყვანის მეშვეობით გამოანგარიშებული იქნას დაზუსტებული მოსაკრებლის რაოდენობა თითო მოსახლეზე, ეს იქნება საყოფაცხოვრებო, კომერციული თუ სამრეწველო ობიექტი. და შესაბამისად დაყოფილი არის ჩვენი მეთოდოლოგია სამ ძირითად კომპონენტად, ეს იქნება ცალკე მოსაკრებელი საყოფაცხოვრებო ანუ იგივე მოსახლეობისთვის, მეორე იქნება კომერციული და მესამე არის სამრეწველო ან დიდი ინდუსტრიული ობიექტები. და რაც თავარი არის, ჩვენთვის მნიშვნელოვანი და პრიორიტეტული არის, რომ ამ თანხების და სახსრების ამოღება უნდა ხორციელდებოდეს ბილინგის მეთოდით, რომელიც ჯერჯერობით დანერგილი არის მხოლოდ თბილისსა და ბათუმში და შედეგებით საკმაოდ შთამბეჭდავი არის თბილისის მაგალითი განსაკუთრებით და ანუ ბილინგის სისტემის შემთხვევაში მოხდება სრულიად ახალი მიდგომით და სავსებით ესე იგი სრულად მაქსიმალურად ამოღება ამ თანხებისა, რომელიც გათვალისწინებული არის მოსაკრებლის მიხედვით. ანუ ჩვენი მოკლედ მოგახსენეთ ამ საკითხის შესახებ და მზად ვართ უპასუხოთ ნებისმიერ იმ კითხვებს, რომელიც შეიძლება წარმოიქმნას. სანამ კითხვებზე გადავალთ, არ შემიძლია არ თქვა, თავში უნდა მეთქვა ალბათ, მე ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა მესმისტერის განვითარების ფონდს, დემოკრატიული განვითარების ფონდს, რადგანაც მათი ჩართულობის გარეშე მართლა შეუძლებელი იქნებოდა ამ ფორმატის დამკვიდრება, ასევე შვედეთის მთავრობას და გაეროს განვითარების პროგრამას. თვლი რომ ეს სამაგალითო არის და პირველი პილოტური და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან დაიმკვიდრებს თავის ადგილს ამ პროცესში. ასევე მინდა ძალიან დიდი მადლობა უთხრა არასამთავრობო ორგანიზაცია ჯეოს, რომელმაც გაგვიწია ჩვენ კონსულტაცია, ქალბატონი ხათუნა და ნინო, რომლებმაც ჩვენ უფრო პროფესიონალურად რომ ჩვენ ახლა არა ვართ, რა თქმა უნდა, ნარჩენების ექსპერტები, ამიტომ ის კითხვების და ის ნაწილიც, დიდი ნაწილიც მომზადებულია უბრალოდ მათი დახმარებით და მადლობა უნდა მათ გადაუხადო. საინტერესო მოხსენება იყო, საინტერესო პოზიციები იყო, რა თქმა უნდა, კითხვებიც ბევრია და დაგისვავთ. მე დავიწყებდი ბოლოდან, რაც თქვენ უკვე რეკომენდაციად გავუშვით, თუმცა შეგვიძლია მეთოდოლოგია ახსენეთ, თქვენებური ვარიანტი შემოგთავაზეთ. ამაზე კონსულტაცია ვისთან გაიარეთ? ეს ანუ თქვენი დამუშავებულია მარტო თუ უკვე ქონდათ კონსულტაციები თქვა სახელმწიფო უწყებებთან, გარე ექსპერტებთან, აი ეს რო გითხრათ, რომ სანდოობის ნაწილში ერთია რომ თქვენ დაამუშავეთ მარტო, მეორეა როგორ მოგახსენებთ, დიდ მადლობას მოგახსენებთ კითხვისთვის. ანუ ეს მეთოდოლოგია თავდაპირველად იქნა შემუშავებული საერთაშორისო ექსპერტთან ერთად ჩვენი ჩართულობით და შემდგომ იგი გატანილი იქნა ესე იგი გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტროს მაშინდელ სამინისტროში. 2 წლის წინ იყო და ანუ ცალკე როცა იყო ჯერ სამინისტრო, მაშინ გაქვთ სამინისტროსთან ესმე. დიახ. და დავაზუსტებ, ეს ხდება მანამდე, სანამ კანონი იქნებოდა მიღებული, თუ კანონი უკვე მიღებული იყო. არა, კანონი მიღებული იყო. ამის შემდეგ დაიწყეთ ამაზე მუშაობა და შეთავაზეთ ეს ვარიანტი. შემდგომ გადაგზავნილი იყო ასევე ეკონომიკის სამინისტროსა და ფინანსთა სამინისტროში და ასევე ესე იგი გარემოს დაცვის სამინისტროს გვინდა მადლობა უთხრათ, რომ მან დელეგირება გააკეთა ამ მეთოდოლოგიისა და გადაუგზავნა ისეთ ორგანიზაციებს, როგორც არის KFW, ასევე EBRD და მათგანაც ანუ კომენტარები ძირითადად იყო ტერმინოლოგიასთან დაკავშირებით და არა თქვა შინაარსობრივი და რაღაც ისეთი ხარვეზებთან დაკავშირებული კომენტარები, რომელიც განხორციელდა მათ. ანუ ეს სამინისტროებისგან თან ესენი KFW და EBRD-ზე დაყრდნობით თქვენი ეს ამ შემოთავაზებული ვარიანტის და დამუშავებული ვარიანტის მოწონება იყო. კი.
მოიწონეს. და რა დაიგეგმა შემდეგი ნაბიჯები ამის? შეიძლება დავამატ პატარა დამატება გავაკეთო იმის, ანუ ეს მანდატი ჩვენი თვითნებურად არ აგვიღია ჩვენ თავზე. მას შემდეგ რაც კანონი შევიდა ძალაში და თქვენ მოგეხსენებათ რომ შემდეგ დამტკიცებული იქნა ეროვნული ნარჩენების მართვის სტრატეგია და სამოქმედო გეგმა. სამოქმედო გეგმაში არის ჩანაწერი 6.1.1 პუნქტი, რომ უნდა იყოს შემუშავებული ნარჩენების მოსაკრებლის მეთოდოლოგია და იქ რომ ნახოთ იმ პირებში, ვინც თქვათ პასუხისგებელი არის შესრულებაზე, არის ის სამინისტროები, რომელიც აჩიკომ ჩათვალა და დაფინანსების წყარო წერია USAID, ანუ მოიაზრებოდა ის პროექტი, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ ამ მეთოდოლოგიის შემუშავების პროცესში. ანუ ჩვენ გქონდა კომუნიკაცია შესაბამის სამთავრობო უწყებებთან და შემდეგ როგორც აჩიკომ აღნიშნა, ეს გატანილი იქნა, ესე იგი, შეხვედრა მოეწყო გარემოსდაცვის სამინისტროში, მაშინ მინისტრის და მინისტრის მოადგილის მონაწილეობით და ოფიციალური წერილების სახით გადაგზავნილი იქნა რელევანტურ სამინისტროებში, საიდანაც მიღებული იქნა, ასე ვთქვათ, მოწონება. ანუ როგორც ხვდები, ეს ყველა მოიწონა, მაგრამ 2 წელი გავიდა და რეალურად დამუშავებული არ არის და მიზეზს რას თვლით რომ იყოს? პასუხობელი პირი ვინ იყო ჯერ აქედან დავწუთ პირი რა ორგანო? იცით რა, აი ეს არის ზუსტად ამოსავალი, ასე ვთქვათ, ის რატომაც მოვედით. მაშინ დადგინდა ერთი კონკრეტული პასუხობელი პირი, ვისაც უნდა გაეკონტროლება ეს იდეაში, უნდა იყოს გარემოსდაცვის სამინისტრო, ხო? ნარჩენების მართვის. იცით რა, ესე კონკრეტულად ერთი პასუხისგებელი უწყება არ იქნა გამოკვეთილი და ვთქვათ, რეკომენდაცია იქნა ასეთი მოცემული, რომ მუნიციპალიტეტებთან დავიწყოთ პირდაპირ მუშაობა ამ მეთოდოლოგიის დატესტვისთვის და ამის შემდეგ უკვე ცენტრალურ დონეზეც მოხდებოდა ვთქვათ ამის განხილვა. მუნიციპალიტეტთან გატესტეთ ეს? კი. აი ერთ-ერთი კითხვა იყო ჩემიც რომ მუნიციპალიტეტებთან ანუ აი ეს მეთოდოლოგიის მოდელირება თუ მოახდინეთ, გაიტესტა და რა შედეგი მიიღეთ? მოგახსენებთ, ანუ ყველა მუნიციპალიტეტთან, რომელიც ჩვენი სამიზნე მუნიციპალიტეტებს წარმოადგენს, ეს არის შიდა ქართლი, კახეთი და აჭარა, მოხდა ამ მეთოდოლოგიის მიხედვით მოსაკრებლის რაოდენობის დაანგარიშება და ერთადერთი, ესე იგი, მაგალითი გვაქვს დღესდღეობით, რომელმაც განახორციელა ამ მეთოდოლოგიის მიხედვით მიიღება საკრებულოს მიერ დამტკიცებული იქნა ეს მეთოდოლოგია და ეს არის ყვარელი, სადაც მიღებული არის უკვე ეს მეთოდოლოგია და ჩვენს მიერ დაანგარიშებული ტარიფის მიხედვით საკრებულოს გადაწყვეტილება უკვე განხორციელებს და ატვირთული არის მაცნეზეც და ეხლა მიმდინარეობს სწორედ მათთან ერთად შემუშავება იმ კვირაში უნდა შედგეს შეხვედრა ენერგოპროსთან, რადგანაც მათ უნდათ რომ დანერგონ ასევე ბილინგის სისტემა, რაც მათ სავსებით კარგად დაეხმარებათ ამოღების თვალსაზრისით ნარჩენების კუთხით. აგრეთვე ძალიან ახლო არის ჩვენი მოსაზრებით ის რომ ხაშურმაც გადადგას ეგ ნაბიჯი და ასევე აჭარაშიც გვაქვს აჭარის ხელისუფლებასთან მოლაპარაკება და ასევე მუნიციპალიტეტებთან რადგანაც ისინიც საკმაოდ დაინტერესებულები არიან ამ მეთოდოლოგიის დანერგვით, მაგრამ კიდევ და კიდევ ერთხელ ჩვენ ვაწყდებით ერთ ასე ვთქვათ პრობლემას, რაც წარმოადგენს იმას, რომ ზურგი არ აგვაქვს იმისა, რომ ვთქვათ შევთავაზოთ, ეს უხეშად რო ვთქვათ, რომ კი ვთავაზობთ, მაგრამ ანუ ვერ ვაკეთებთ ვერანაირ კანონიერ ვერ ვეკნობით ვერანაირ კანონიერ დააძალეთ მაგინდა, იმიტომ კანონში არ არის საფუძველი, რომელთაც ჩვენ ვეტყვით, რომ აი ამ მეთოდოლოგიით დაანგარიშოთ. დიახ. ამ მიკროფონი ჩარტერო ლაივში ვართ. მოგესალმებით. ძალიან მაინტერესებს თქვენ ახსენეთ, რომ ერთ-ერთი მუნიციპალიტეტი დიდი რამდენადაც ამაქვს ინფორმაცია, ეს არის ყვარელი, ხო? სადაც ეს მეთოდოლოგია დანერგილი არის და შესაბამისად უკვე გაქვთ რაღაც მაგალითი. რამდენი წელია რაც მიმდინარეობს ოდეშით? პროექტი თვითონ? დიახ, ყვარელში უშუალოდ. ყვარელში გასულ წელს იქნა დანერგილი. აი თუ შეიძლება უფრო დეტალურად, აი რა შედეგები მოიტანა, ტარიფების დონეზე რა მივიღეთ, როგორ არის განსხვავება კომერციულ სექტორს, მოსახლეობას შორის და დიფერენცირებული როგორ არის და იგივე მომსახურება როგორ ხორციელდება მუნიციპალიტეტის მხრიდან. აი ამ ყვარლის მაგალითზე ცოტა თუ შეგიძლიათ მოგახსენებთ ამის შესახებ, ესე იგი ყვარელში იყო მოსაკრებლის ოდენობა 50 თეთრი, ჩვენი დაანგარიშების
სანამ დაანგარიშდებოდა ჩვენი მეთოდოლოგიის მეშვეობით. უბრალოდ ფიქსირებული 50 თეთრი იყო მოსახლეობაზე, დიახ, დადგენილი და გადახდა ამოღება სავსებით არ იყო, სრულიად არ ხორციელდებოდა ამ თანხის და თავიდან ბოლომდე სუბსიდირებაზე დაყრდნობით იყო იქ მოსაკრებლის ამოღების და მომსახურების სისტემა. ჩვენი მეთოდოლოგიის შედეგად დაანგარიშებული იქნა ტარიფი და ჩვენ მეთოდოლოგია ჩაშლილი არის, ანუ კარდაკარ საერთო კონტეინერებისა და ბუნკერების მომსახურების საბრძოლო დეტალები თუ გაინტერესებთ ამ შემთხვევაში შევდივარ დეტალებში. ანუ ზოგ შემთხვევაში ბუნკერებიც კი არსებობს ძველ კორპუსებში და ამიტომ ჩვენ ეს კომპონენტიც გვაქვს გათვალისწინებული. რაც შეეხება კარდაკარ მოსახლეობას, ყველგან პრაქტიკულად ყველა მუნიციპალიტეტში იდენტური სიტუაცია იქნება და აქედან გამომდინარე მაინტერესებს. რა თქმა უნდა, უნივერსალური არის ეს ყველასთვის. გამომდინარე აქედან ჩვენი დაანგარიშების შედეგად კარდაკარ დადგინდა რომ 0.60 თეთრი არის მოსაკრებლის 60 თეთრი არის მოსაკრებლის ოდენობა. საერთო კონტეინერების მიხედვით, ანუ მოსახლეობას, ვისაც ჩვეულებრივ კონტეინერებით მიეწოდება მომსახურება, 63 თეთრი არის და რაც შეეხება კომერციულ ობიექტებს, აქ არის ფიქსირებული მოსაკრებელი 4 ლარი და 93 თეთრი, რომელიც ფიქსირებულად ყველა კომერციულმა ობიექტმა რომ გადაიხადოს, სრულებით იქნება ამოღებული ის თანხის ოდენობა, რაც არის დახარჯული ამ მომსახურებაზე და სერვისზე. რაც შეეხება სამრეწველო ობიექტებს, სამრეწველო ობიექტებში აქ ზედაზღვარი არ გაგვაჩნია მოგეხსენებათ და ამიტომ ის 25 ლარიანი ზედაზღვარი და ამიტომ აქ ინდუსტრიულ ობიექტებთან კერძო კონტრაქტების გაფორმებაც არის შესაძლებელი და აქ ჩვენი დაანგარიშებით ინდივიდუალური მომსახურების შესაბამისად 33.91 ლარი არის კომერციულ ობიექტებთან მიმართებაში. ამ ინდუსტრიულ მოხმარებელთან მიმართებაში. თვეში, დიახ. ერთი ბოდიში თუ კომერციული ობიექტები არ არის ეს დიფერენცირებული ანუ მაგალითად რესტორანი სხვა განსხვავება კომერციულ ობიექტებს შორის რანჟირება არის ზოგი სამრეწველო დიდი ინდუსტრიული ობიექტი და კომერციული ობიექტი რომელიც ჩვეულებრივ შეიძლება იყოს აფთიაქი შეიძლება იყოს თქვათ ჩვეულებრივი რესტორანი ან თქვათ უფრო მცირე ზომის კომერციული ობიექტი რაც შეეხება ამ ტარიფების შესვლის შედეგად ინფორმაციასაც თქვენ დამისვით შეკითხვა ჩვენი ინფორმაციით ხორციელდება უკვე კომერციული ობიექტებიდან საკმაოდ კარგად და ეფექტიანად თანხების ამოღება, მოსაკრებლის ამ ტარიფით მოსაკრებლის ამოღება, ხოლო რაც შეეხება მოსახლეობას, მოსახლეობიდან ამოღებას ისევ და ისევ ართულებდა ის სისტემა, რომ ბილინგი არ არის დანერგილი და სწორედ ამ ბილინგის სისტემის დანერგვის შედეგად, რაც კიდევ და კიდევ ერთხელ გამეორდები, რომ შემდეგ კვირაში არის უკვე შეხვედრა დაგეგმილი ყვარლის მუნიციპალიტეტსა და ენერგოპრო ჯორჯიას წარმომადგენლებს შორის, მათ შორის უნდა გაფორმდეს კონტრაქტი ამ მათ შეთანხმებაში ჩვენ ვერ ჩავერევით და ფორსირებას ვერ გავაკეთებთ, ჩვენ უბრალოდ შეგვიძლია შევახვედროთ ისინი და მედიატორის როლი ვითამაშოთ მათ შეხვედრის ორგანიზებაში. და უკვე დაგეგმილი არის შეხვედრა და უნდათ რომ დაინერგოს ბილინგის სისტემა ჯერ დაიწყონ ცენტრიდან, ქალაქის ცენტრიდან და შემდეგ უკვე გადავიდნენ უფრო პერიფერიებზე, რადგანაც გატესტვის სახით მოხდეს მუნიციპალიტეტის შიგნით. დავაზუსტებ ერთ-ერთი კითხვა ესეც იყო. ანუ ბილინგის შემთხვევაში ეხლა მოლაპარაკება რაზეც მიდის, ანუ მიებმება დენის გადასახადს სავარაუდოდ? ადმინისტრირებას გაუწევს ელექტროენერგიის მომარაგებელი კომპანია. ანუ უბრალოდ ქვითარი მივა. როგორც თბილისის შემთხვევაშია, მაგრამ ამ შემთხვევაში გათიშვა ელექტროენერგიის არ მოხდება თუ არ მოხდა გადაუხდელობა თუ იქნა. რადგანაც ამისთვის CEMEC-ის შესაბამისი ნებართვა არის საჭირო, ეს თბილისში განხორციელდა მხოლოდ და ბათუმშიც კი სადაც ბილინგი არის დანერგილი, იქაც კი არ არის ჯერჯერობით ის შეთანხმება მიღწეული, რომ გათიშვა მოხდეს იმის შემთხვევაში თუ გადასახადი არ იქნა გადახდილი. კარგით, მაშინ დავიწყებ ჩემ კითხვებს. თუმცა ის რომ ესე იგი მოსახლეს, მოქალაქეს მისდის ქვით არის, სადაც ის ხედავს, რომ გადასახდელი აქვს ნარჩენის მოსაკრებელი, ძალიან პოზიტიურად მუშაობს მოქალაქეზე და ხშირ შემთხვევაში
ხდება გადახდა თანხის ამოღება, ამაზე ბათუმის მაგალითი გვეუბნება. აი პოზიტიურად მუშაობა არ ვიცი რამდენად მოხდება, რადგან ანუ სოციალური ფონი ხა მე მაგალითად მაჟორიტარი ვარ და ვიცი ძირითად სოფლებში რამდენად მძიმეა და თქვათ ის ტარიფი რომელიც შეიძლება თქვენი მეთოდოლოგიით გამოიკვეთოს, რამდენად შესაძლებელია რომ გადაიხადონ სოფლის მაცხოვრებლებმა, დიდი ქალაქების შემთხვევაში ცოტა სხვანაირია მდგომარეობა. აქედან გამომდინარე, ერთი კითხვამი და იგივე ყვარლის შემთხვევაში. სუბსიდირება თუ ხდება, რადგან თქვენ ახსენეთ, რომ არის თქვენს მოდელშიც ან სუბსიდირების ვარიანტი და კარგით, შემდეგ კითხოს მე გიხსნით. კეთილი, დიდი მადლობა შეკითხვისთვის. რა თქმა უნდა, სუბსიდირება ამ ეტაპზე ხორციელდება, იმიტომ რომ ჯერჯერობით არ არის ამოღების მაჩვენებელი იმ დონემდე, რომ სუბსიდირების გარეშე მოხდეს ამ თანხების. და ხომ არ ვიცით, აი უხეშად რა პროცენტი სუბსიდირება ხდება აი ამ ეტაპზე? ჯერჯერობით სანამ ბილინგის სისტემა დაინერგება, სრული სუბსიდირების ხარჯზე ხორციელდება, ხოლო ჩვენი ტარიფის შეთავაზების შემთხვევაში სუბსიდირებას რაც შეეხება ჩვენ შეგვიძლია ესეთი მექანიზმითაც მუშაობა, ვთქვათ, რაღაც დონემდე აიწიოს რამდენიმე თეთრით მოსაკრების ოდენობა, ვთქვათ, ამ შემთხვევაში ეს სრული არის და 63 თეთრი არის და არ ჭირდება მას ეტაპობრივი აწევა, მაგრამ თუ სოციალური ფონი და ვთქვათ ჩვენს მიერ დაანგარიშებული ტარიფი ძალიან მაღალი იქნა, აი მაგალითისთვის რომ მოვიყვანოთ, იყო 50 თეთრი და გახდა 90 თეთრი, შეგვიძლია პირველ ეტაპზე 70 თეთრამდე ავწიოთ და იმ დანაკლისი 20 თეთრის სუბსიდირება ხორციელდებოდეს და ეტაპობრივად მეორე წელიწადს გადაანგარიშება მოხდეს, რის მოქნილობასაც გვაძლევს ეს მეთოდოლოგია და შემდეგ უკვე ავიდეთ 90 თეთრამდე, ანუ ეტაპობრივად უმტკივნეულოთ რომ განხორციელდეს ამ ყველაფრის დანერგვა. გასაგებია. ეს დავამატებდი თუ შეიძლება, ანუ რა არის ჩვენი შემოთავაზება? ჩვენი შემოთავაზება არის ის, რომ ზუსტად იცოდეს სახელმწიფომ და სახელმწიფო შესაბამისმა პასუხისმგებელმა სახელმწიფო უწყებებმა რა უჯდებათ ნარჩენების მართვა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფიქრობთ. ანუ უნდა იყოს დათვლილი სწორი მეთოდოლოგიით, რა ჯდება ნარჩენების მართვა და შემდეგ უკვე ადგილობრივი სახელმწიფო უწყებების გადასაწყვეტია, როგორ მოხდება ამ თანხის ამოღება, უნდა მოხდეს დაბიუჯეტირება, შეიძლება მოხდეს ნაწილობრივი სუბსიდირებით, მეტი წილის სუბსიდირებით და მოსახლეობას ნაკლები მოთხოვონ და ეტაპობრივად მოხდეს ამ თანხის და ანუ ჩვენი შემოთავაზება არის ის, რომ სწორედ იქნეს დათვლილი ნარჩენების მოსაკრებელი, იმიტომ რომ ქვეყანას ხელი აქვს მოწერილი ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებაზე. მიღებული არის კანონი ნარჩენების მართვის შესახებ, სტრატეგია, სამოქმედო გეგმა, შენდება ახალი ნაგავსაყრელები. უნდა დაინერგოს სეპარაცია. ძალაში შევიდა უკვე კანონი 1 თებერვლიდან ამ წლის ყველა მუნიციპალიტეტმა უნდა დაანერგოს სეპარაცია. შესაბამისად, ამ სისტემის გამართული და თანამედროვე სისტემის ოპერირება ღირს ფული. ანუ თუ არ იქნა ეს სწორედ დაგეგმილი და სწორედ დაბიუჯეტირებული, მე გარწმუნებთ, რომ ესეთი სისტემა ქვეყანაში უბრალოდ ვერ იმუშავებს. ამიტომ ჩვენი შემოთავაზება არის მოხდეს იმ ხარჯების დათვლა, რაც უჯდება და შემდგომში დაუჯდება ქვეყანას ნარჩენების მართვა. და როგორც არჩიკომ ახსენა, ეს მეთოდოლოგია ითვალისწინებს, რომ ეხლა კი არ არის სეპარაცია, მაგრამ როდესაც ის დაიწყება, ანუ იქ არის ველი, შეიყვან შესაბამის თანხას და ანუ ეს შესაბამისად ტარიფის მთლიანი ოდენობაც გამოვა სხვა, ხო? ანუ გვეცოდინება რა გვიჯდება და შესაბამისად სახელმწიფო დაგეგმავს ისე, როგორც ის თვლის საჭიროდ, იქნება სუბსიდირება, იქნება ეს დონორების დახმარება, თუ კარგით, მაშინ ჩემი ძირითად კითხვაზე გადავალ, ან თქვენი მეთოდოლოგიის მიხედვით როგორც ხვდები, მუნიციპალიტეტების მიხედვით იქნება განსხვავებული ტარიფი. არ ვიცი, ანუ მე უბრალოდ ამ სფეროში ხა არა ვარ ძალიან გამოცდილი და ჩემ კოლეგებთანაც მექნება კითხვა რამდენად ახლაც იგივენაირად არის. ახლაც რანჟირებული ახლა ფაქტია, რომ ეს ტვირთი მოსახლეობა დარბაში სიჩუმერო იყოს თუ შეიძლება. თუმცა ფაქტია, რომ მოსახლეობაზე ეს ტვირთი ეხა უშუალოდ არ გადადის, ხო? ანუ ამას, რომ მაგალითად გურის მოსახლე და იმერეთის მოსახლე სხვადასხვა ტარიფს გადაიხდის, ასე ვთქვათ, ნარჩენების მომსახურებისთვის, ეხლა ამას რეალურად არ გრძნობენ ესე. და კიდე ერთი კითხვა, თქვენ ახსენეთ კერძო სექტორთან მიმართებაში, რომ არსებობს ეხლა რაღაცაზე მიბმული ზრდადი გადასახადი, მაგალითად სასტუმრობის შემთხვევაში შეიძლება საწოლებზე და სკამებზე რესტორნის შემთხვევაში. თქვენი მოდელი არ გულისხმობს აი რაღაცა ამ დიფერენციაციას, ხო?
ან უფრო დეტალურ დიფერენციაციას, ვიდრე მაგალითად შეიძლება იყოს უბრალოდ რაღაცა საკვები ობიექტები და რაღაცა მძიმე ინდუსტრია. პირველ ნაწილს შევეხები მე და შემდეგ მეორე ნაწილზე რონი გაგცემს შესაბამის პასუხს. ანუ დღევანდელი მონაცემებით, ან რაც მე ხა ხელთ მაქვს, რეალურად საქართველოს მთლიან ტერიტორიაზე მუნიციპალიტეტების მიხედვით ისედაც და ასედაც რანჟირებული არის ეს მოსაკრებლის რაოდენობა. აი რო ავიღოთ მაგალითად ხულოდან 0.20 თეთრი, ჩოხატაური 0.20 თეთრი, მაგალითად ლანჩხუთში 50 თეთრი, ქობულეთში 1 ლარი, ბორჯომში 60 თეთრი, თბილისში 2 ლარი ნახევარი, ანუ ყველგან სხვადასხვა არის ეს. კი, თუმცა ანუ აი კიდე ერთხელ ვაზუსტებ, რომ ამ ტარიფს მოსახლეობა ამ ეტაპზე ვერ გრძნობს, ხო? ანუ ამას მუდმივად ასუბსიდირებს მუნიციპალიტეტი. მაგრამ ადრე თუ გვიან ხო იქნება საჭირო რომ გადაიხადოს ეს. კი, უბრალოდ მე მაინტერესებს თქვენ მოდელში რამდენად თქვათ სწორად მიიჩნევთ, რომ მაგალითად მეტნაკლებად დენის, გაზის და ასე შემდეგ გადასახადი მთელი საქართველოს მასშტაბით არის ერთიანი და ხომ არ უნდა იყოს ეს რაღაცა გარკვეულწილად ცენტრალიზებული. ანუ თვითონ მუნიციპალიტეტს ხარჯები განსხვავებული აქვს ამ სერვისის მიწოდებისათვის და ეს ხარჯები რადგანაც განსხვავებული არის შესაბამისად თვითონ მუნიციპალიტეტს განსხვავებული ტარიფით დაწესება. ანუ ლოგიკას ხვდები, რატო შეიძლება იყოს განსხვავებული, უბრალოდ ეხლა ვსაუბრობთ პრინციპზე, რადგან მაგალითად ყვარლის მუნიციპალიტეტი თუ უფრო რაღაცა skilled management-ით არის დაკომპლექტებული და უფრო ნოვატორული მერი ყავს და რომელიღაცა სხვა მუნიციპალიტეტს ნაკლებად ეს რეალურად რამდენად უნდა იწვნიოს თქვათ მოსახლეობამ, როდესაც აი ესეთ ცენტრალიზებულ საკითხზე გვაქვს საუბარი. დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო კითხვა, იმიტომ რომ არის მართლაც საერთაშორისო პრაქტიკა ესეთი, როდესაც გათანაბრება ხდება და თქვათ რეგიონის ფარგლებში ყველა მუნიციპალიტეტში არის ერთი გადასახადი, ანუ ითვლება რა თქმა უნდა მუნიციპალიტეტების მიხედვით, ანუ ეს საქართველოს მაგალითი არა, სხვა ქვეყნებში ითვლება უფრო მცირე რაღაც ერთეულების მიხედვით და შემდეგ ხდება საშუალო შეწონილი ტარიფის მიღება. ანუ შეიძლება ასეთი გზითაც წავიდეთ, მაგრამ ყველა შემთხვევაში ამოსავალი უნდა იყოს ის, რომ თითოეული მუნიციპალიტეტისთვის უნდა იქნას დადგენილი საცალკე და შემდეგ ეს ძალიან კარგი თემა წამოჭერით შესაძლოა იქნეს განხილული, რომ რეგიონულ ჭრილში იყოს ერთი გადასახადი. და რონი მეორე ნაწილი? კი. ბოდიში სასტუმროებსა და თქვენ არა უკამეონეთ. რაც შეეხება მეორე კითხვის მეორე ნაწილს, კომერციული ტარიფის დიფერენცირებას მოგეხსენებათ, როგორც არჩევმა აღნიშნა, ეს მეთოდოლოგია ითვალისწინებს პრინციპს დამბინძურებელი იხდის, ანუ რაც უფრო მეტ ნარჩენს წარმოქმნი, იხდი მეტ გადასახადს. და როგორ მოქმედებს ამ შემთხვევაში ეს სისტემა? მოგეხსენებათ, კომერციული ობიექტები წარმოქმნიან მეტი რაოდენობის ნარჩენს და მათ უკვე აღარ ყოფნით ეგრეთ წოდებული ქუჩის ურნები, ქუჩაში განთავსებული ურნები. თუ ისინი ამ ურნებს გადაავსებენ, შესაბამისად დაჯარიმდებიან და მათ არ აქვთ ამით უფლება, რომ უსასრულოდ და ასე ვთქვათ, უსაზღვროდ გამოიყენონ ქუჩის ურნები. შესაბამისად, მათ აქვს საჭიროება დაიდგან ინდივიდუალური ურნები, რაც ამ მეთოდოლოგიით არის განსაზღვრული და ინდივიდუალური ტარიფები, ინდივიდუალური ურნები დგება, დამატებითი კონტეინერები და ერთი გატანის ფასი არის დათვლილი ამ მეთოდოლოგიით. ანუ ერთი ურნის გატანა ჩდება თქვათ X ლარი, 5 ლარი, 10 ლარი, ეს არის უკვე ხარჯებზე დაფუძნებული და რაც უფრო შესაბამისად კომერციულ ობიექტებს აქვთ ასე ვთქვათ შემცირებაზე არიან ისინი გადასული არიან ორიენტირებული რაც შეიძლება ნაკლები ნარჩენი წარმოქმნან. მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ მათი ტარიფი იქნება ფიქსირებულად თქვათ 4 ლარი, რაც უფრო მეტ ურნას დაიდგამენ, მეტი იქნება გადასახადი. ესეთი კითხვა მაქვს ცოტა აული გვერდსმან. თქვენ ძალიან საინტერესო სამუშაო გაქვთ გაწეული, როგორც ხვდები, ყვარელთან განსაკუთრებით ასე აქტიურად მუშაობთ. მოსახლეობას თუ გამოკითხეთ, თუ ქონდათ მათთან, არ ვიცი, ფოკუს ჯგუფები არ ქვია, მაგრამ შეიძლება რაღაც პატარა კვლევითის გააკეთეთ და რა როგორ პოზიცირებენ, დადებითად მიიღეს, რა კითხვები აქვთ თუ გამოწვევები? ძალიან დიდი მადლობა. ანუ მოსახლეობასთან ყველასთან ჩვენს ესე იგი მანდატში დევს ერთ-ერთი კომპონენტი ცნობიერების ამაღლება, რა თქმა უნდა, და ყველა სამიზნე რეგიონში, ყველა მუნიციპალიტეტის დონეზე ჩვენ მქონდა ღია შეხვედრები მოსახლეობასთან და მოსახლეობისთვის მქონდა ახსნილი პრინციპი, რა პრინციპსაც ემყარება ჩვენი მეთოდოლოგია. ანუ ყველა მუნიციპალიტეტის დონეზე ჩატარებული არის ამგვარი შეხვედრები.
და ნებისმიერი შეხვედრისას მუნიციპალიტეტის მერებთან ან მათ თქვა წარმომადგენლებთან ყოველთვის აღუთქვავთ ჩვენ მხარდაჭერას თუ საჭირო იქნება და თუ ისინი მიიღებენ ამ მეთოდოლოგიაზე დამყარებულ მოსაკრებლის ოდენობას ჩვენ ყოველთვის ხარში დაუდგებით და ყოველთვის უზრუნველყოფთ მათთან ურთიერთობისას ცნობიერების ამაღლების საკითხებში ურთიერთობას და ქალბატონ ნინო დაამატებს კიდევ კვლევებთან მიმართებაში ჩვენ ვაკეთებთ ხოლმე პერიოდულად წელიწადში ერთხელ სამიზნე რეგიონებში მოსახლეობის გამოკითხვას ვაგდარებთ სხვადასხვა საკითხებთან მიმართებაში ნარჩენებთან დაკავშირებით მათ შორის არის სატარიფო პოლიტიკა ამ საკითხზეც ვესაუბრებით რამდენად არის მათი მხრიდან მზაობა და სურვილი მოახდინონ გადახდა და ყოველთვის პასუხი არის ცალსახა რომ იმ შემთხვევაში თუ მოხდება შესაბამისი მომსახურების გაწევა მუნიციპალიტეტის მხრიდან ისინი მზად არიან გადაიხადონ ასე ვთქვათ დაწესებული გადასახადი. თუ მომსახურების ყოველთვის კი ხაზი ესმევა ხარისხიან მომსახურებას და ამ შემთხვევაში მათი მხრიდან ამის მზაობა არის, ასე რომ ეს ნიადაგიც ასე ვთქვათ მომზადებულია. მოდი თავში უნდა დამიფიქსირებინა, მაგრამ ახლა ვიტყვი, ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებთ, აი უცბად გეუბნებით, მე ვიყავი თავის დროზე რუსთავის მერი, ეს პრობლემა მაშინაც იდგა და ჩემთვის მაშინაც ადმინისტრირება პრობლემური იყო, სერიოზული ამ გადასახადის ადმინისტრირება და მიუხედავად იმისა, რომ არასწორად ვითვლიდით თუ როგორც იყო, პრობლემა იყო, საერთოდ ვერ ხდება. ამას ეს რო გვერდზე გადავწიოთ, თქვენი მონაწილეობა ამ პროექტში ნებისმიერი არასამთავრობო ორგანიზაციის სექტორის, არასამთავრობო სექტორის ძალიან მნიშვნელოვანი მეჩვენება. ეხლა თუმცა თუ თავიდან არასწორად წავედი და თქვენი მხრიდანაც რაღაც კომპრომისები გაჩნდა ამ მიმართულებით, აი ეხლა უცბად ყურში მოხვდა რეგიონალურ დონეზე ტარიფი დაინერგოს. საბოლოო ჯამში შედეგს ვერანაირად ვერ მივახცევთ, ხოლმე და მხოლოდ იქნება რაღაც ძალიან მცირე შედეგი, რომ თქვენ პროგრამაში რაღაც დააფიქსირებთ, რომ რაღაც გარკვეულ შედეგს მიაღწიეთ. ეს მოდით ესე მინდა გავიგოთ, რომ ეს არის ექსკლუზიური უფლებამოსილება, ყველა თვითმმართველი ორგანოსი ინდივიდუალურად მიიღონ გადაწყვეტილება, სრულად სუბსიდირებას გააკეთებენ, ნაწილობრივად სუბსიდირებას გააკეთებენ, ტარიფს როგორ დაითვლიან, შეიძლება მეთოდოლოგია იგივე მოსაკრებლის განსაზღვრის ასე ვთქვათ, მოსაკრებლის შესახებ კანონი შეიძლება არ ვიცი ახლა როგორ იქნება და როგორ საბოლოო გადაწყვეტილება როგორ ფორმირდება, მაგრამ ამ მოსაკრებლების შესახებ კანონში შეიძლება ეს მეთოდოლოგია აისახოს და ალბათ სწორედ ამიტომ ვართ ჩვენ მოსულებით ეს რომ მე უკვე ინდივიდუალურ თვითმმართველმა ორგანომ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება. აბსოლუტურად ვიზიარებ იმას, როდესაც თქვენ გქონდათ სამინისტროების დონეზე თუ არ ვიცი ვისთან გქონდათ შეხება, იქ რაღაც ხელი გაიშვირეს თვითმმართველობები. აბსოლუტურად ვიზიარებ. ეს არის თვითმმართველობების დონეზე გადასაწყვეტი და პარლამენტის დონეზე რომ სრული საკანონმდებლო ასე რომ შეიქმნას სწორი საკანონმდებლო. თუ ამას აუღრევთ ჩვენ ერთმანეთში და რეგიონალურ დონეზე გადავიტანთ, ან ცენტრალურ დონეზე ვეცდებით ამის რეგულირებას, აუცილებლად აირევა. მით უმეტეს რომ ნებისმიერი ხელისუფლება აკეთებს ამას, ახლა მე არა ვარ არც უმრავლესობის წევრი, დამოუკიდებელი დეპუტატი ვარ, თუმცა გარკვეულ ოპონირებით წავდგები პარლამენტში უმრავლესობის წინაშე. მიუხედავად იმისა, რომ დეკლარირებული აქვს დეცენტრალიზაციის პროცესი, ჯერ რაღაც ხელშესახები არ აქვს, მაგრამ იმედია ამას მივახცევთ, ხომ? ამას მივახცევთ და თქვენგან უკომპრომისო აი ეს სწორად დაყენებული წინადადება, რომელიც დიდი ალბათობით უნდა გაითვალისწინოს პარლამენტმა, უნდა გაითვალისწინოს პარლამენტში არსებულმა უმრავლესობამ, რა თქმა უნდა, მოსახლეობას უნდა მიეჩვიოს, რომ სწორად დათვლილი ტარიფი უნდა იყოს გადახდილი, რთულია ადმინისტრირება, მაგრამ თუ სწორად წარმართობთ პროცესს, აუცილებლად აქედან გამომდინარე, თხოვნა მექნება, არანაირი კითხვა, თხოვნა მექნება, რომ აქ კომპრომისების რო იცით, აი რეგიონის დონეზე, არა, ეს უნდა იყოს აუცილებლად თვითმმართველობის დონეზე და პირიქით. თქვენი პოზიციაც ამ შემთხვევაში საბოლოოდ უნდა დავაახლოვოთ პარლამენტის პოზიციაც და მთავრობის პოზიცია იმაში, რომ იგივე, როცა დეცენტრალიზაციის პროცესზე ვლაპარაკობთ, იგივე
ნარჩენების მართვა, შემდგომ სეპარაცია, ეს ყველაფერი ან კერძო უნდა განკერძოვდეს, ან მუნიციპალიტეტის დონეზე უნდა ხდებოდეს ეს ყველაფერი რა. აქ ცენტრალური ორგანოების მონაწილეობა მხოლოდ აი პარლამენტის ჩართულობით უნდა იყოს და შესაბამისი მეთოდოლოგიის, ტარიფების განსაზღვრა და სრული საკანონმდებლო ბაზით უზრუნველყოფა. ჩვენი კომიტეტის მოკვლევის პატარა კომენტარს თქვენინო აზრიც ეგ არის, რომ ჩვენ ხა მოვისმენთ ამას, ჩვენ თუ დავწუნდებით, რომ ეს სწორი ნაბიჯებია, ჩვენვე მოკვლევის ფარგლებში ვაკეთებთ უკვე საკანონმდებლო ცვლილებებს, ვამზადებთ და გაგვაქვს. ზუსტად შედეგიც ეს უნდა იყოს და შესაბამისი რეკომენდაციები თანაც საჭირო იქნება მუნიციპალიტეტ თუ ასე შემდეგ. მე ხა ავტომატურად კი მიჩნდება კითხვა სანანინოს მიცემდი ეს თავრობასთან გაიარეთ, კარგია, პარლამენტთან გაიარეთ? არა. მადლობა. და სწორედ ეს არის ჩვენი ამ შემთხვევაში თავარი მიზეზი და რაც გვინდა რომ გავაჟღეროთ, არის ის რომ თხოვნით მოვიდეთ თქვენთან რომ ნორმატიული აქტით იქნება ეს თუ თქვათ ცვლილება ან თქვა დაევალება რომელიმე სამინისტროს ან თქვათ მინისტრის დებულების მიხედვით იქნება გადაწყვეტილება რომ იქნას მიღებული საკანონმდებლო დონეზე რომ ჩვენ გაგვიადვილდეს და ასე ვთქვათ უხეშად ვთქვათ ხელფეხი გაგვეხსნას იმისთვის რომ უფრო მეტი იმუშაოთ მუნიციპალიტეტთან. ჩვენი მიზანი რა არის? ნახე, ჩვენ არა მარტო ამ მოკვლევის შედეგად თვითმიზანი არ აუცილებლად რაღაც საკანონმდებლო ცვლილებები გავაკეთოთ. თუ ამის საჭიროებას დავინახოთ, რა თქმა უნდა გავაკეთებთ და შესაბამისი რეკომენდაციებსაც მივცემთ, მათ შორის თუ ეს ცვლილებები განხორციელდა, რეკომენდაცია სავარაუდოდ იქნება მუნიციპალიტეტებზე, რომ ეთანამშრომლეთ და ეს დანერგეთ და თუ კონსულტაცია გჭირდება, მიიღეთ, მაგრამ თავარი არის ჩვენ თქვენგან შეგროვებულ პოზიციებს მოსაზრებს იმიტომ ვსვათ აქ კითხავს, რომ ჩვენ კარგად გავერკვეთ თქვენ პოზიციაში, ჩვენ ამის შემდეგ უკვე სახელმწიფო უწყებების წარმომადგენლები იქნებიან, ვიცით, პასუხებელი ამაზე, რომ მათგან მოვისმენთ კონტრარგუმენტი, იქნებ რას ამბობენ, რატო არ ღირს. მე ეჭვება რომ ვინმე თქვას არა ჩვენი ვალდებულება და როგორც ხვდები უკვე განხილვებისგან ჩვენ ამ საკანონმდებლო ცვლილებებზე ვიმუშავებთ. ანუ ჩვენი არა მხოლოდ ერთ-ერთი მიზანი არის, ანუ ერთადერთი, არამედ ერთ-ერთი მიზანი არის, რომ საკანონმდებლო ცვლილება განხორციელდეს, რაც იქნება მაქსიმალური და ყველაზე კარგი, მაგრამ რეკომენდაციის სახითაც თუ გამოიცემა, ესეც რა თქმა უნდა დიდი წინგადადგმული ნაბიჯი იქნება, მაგრამ კვლავ დაუბრუნდები, რომ მაქსიმალური გეგმა მაქსიმუმი, ასე ვთქვათ, იქნება ის, რომ თქვათ რაიმე ცვლილება შეიძლება განხორციელდეს კანონმდებლობაში. ან უბრალოდ შენიშვნის სახით, რომ ნათელი იყოს ჩემი პოზიცია. მე არ ვთვლი, რომ რაღაცა ისეთი ცენტრალიზებული უნდა იყოს და მუნიციპალიტეტების როლი დავაკნინოთ და პირიქით დეცენტრალიზაციისკენ მივდივართ. უბრალოდ ჩემი კითხვა და ჩემი მოსაზრება ეფუძნებოდა იმას, რომ როგორც საკანონმდებლო ისე კანონქვემდებარე, ისე ნორმატიული აქტებით ხომ არ უნდა განისაზღვროს ჯამში მთლიანი კონცეფცია ამ მეთოდოლოგიის და ყველაფერი ცენტრალურ დონეზე, ისე რომ თითოეულ საკრებულოს მაგალითად საკუთარი შემუშავებული რაღაცა კონცეფციების დონეზე არ ქონდეს ამისი მართვის და გადაწყვეტის შესაძლებლობა. მეც ესე მივიღე ზუსტად ახლა კანონის განსაზღვრა მაგას ნიშნავს. ერთი პრინციპი იქნება, თუ არჩევანი არ ვიცი, მოსაკრებლებში იქნება ცვლილება თუ ნარჩენების კოდექსში თუ ასე შემდეგ, ეს იქნება წარმოდგენილი, რომელიც უნდა უკვე თვითონ დანერგონ მუნიციპალიტეტმა შიგნით და იხელმძღვანელო ამით. მე ესე ხედავდი თქვენ ამას. სწორედ ეს არის ჩვენი პოზიცია, სწორედ შევჯერდით ამ შემთხვევაში. აი ერთი კითხვა დაისვა დარბაზიდან თქვენი მეთოდოლოგიით ხომ არ დაგითვლიათ, შემთხვევით მოსაკრებლის ოდენობა თბილისსა და ბათუმისთვის. და თუ დათვალეთ, მაშინ რამდენად ემთხვევა დღეს არსებულს? თბილისში სამწუხაროდ ჩვენ მეთოდოლოგიის მიხედვით არ მოგვეცა საშუალება რომ დაანგარიშებულიყო, ხოლო ბათუმში დაანგარიშებული იყო, მაგრამ პირველ ეტაპზე, როდესაც დაიწერა ეს მეთოდოლოგია და რეალობიდან საკმაოდ აცდენილი იყო, იმიტომ რომ გაცილებით მეტი იყო მოსაკრებლის ოდენობა, ვიდრე ამჟამად არის. მაგრამ ეს ციფრები კვლავ და კვლავ ემყარება 3 წლის წინანდელ და 2 წლის წინანდელ დაანგარიშებას და ეხლა რომ განხორციელდეს და იყოს მზაობა იმისა, რომ ბათუმი წამოვიდეს და ჩვენი მეთოდოლოგიის მეშვეობით დაიანგარიშოს ტარიფი, მოსაკრებლის ოდენობა, რადგანაც მათ გაეზარდათ მატერიალურ-ტექნიკური და ვთქვათ კონტეინერების ოდენობა, მარშრუტების ოპტიმიზაცია მოხდა, დარწმუნებული ვარ, რომ ეს ციფრი იმ 2 წლის წინანდელ დაანგარიშებულ ციფრთან შედარებით გაცილებით შემცირებული იქნება. ჩემი თხოვნა ასევე იქნებოდა თქვენ რაც მოგვაწოდეთ, მით მესმის ტექნიკური მოთხოვნებია, როგორ უნდა ჩაგებარებიათ თქვენი პოზიცია. დარწმუნებულად გაცილებით მეტი გაქვთ ნამუშევარი და მასალების. ის, რასაც თქვენ ჩათვლით საჭიროთ, რომ გაგვიადვილებს ჩვენ კიდევ უფრო გადაწყვეტილების მიღებას, რომ მოგვაწოდოთ. და რა თქმა უნდა, ჩვენ
გაგვიჩნდება ამ პროცესში კითხვები და მე თუ რამე დამატებით შეგეხმიანებით უკვე ინდივიდუალურად თუ ანგარიშის წერის დროს განსაკუთრებით, ანუ წვევთან შეხვედრის წინ რაღაც კითხვების დაზუსტება დაგჭირდება. რა თქმა უნდა. თუ არ არის კი ბატონო, მოგაწვდით დამატებით მასალებს და მზად ვართ ყოველთვის გიპასუხოთ. ხო, არა, კარგია რომ პარლამენტში გადმოვიდა ეს პროცესი. კანონი გვაქვს ის რაც გავალდებულებს რომ ეს ნაბიჯები ისე რაც უნდა გადაიდგას და ეს უნდა ამუშავდეს. ასევე ვეთანხმები აბსოლუტურად იმ პრინციპს რომ დამბინძურებელი იხდის. ეს არის ჩვენი მოგონილი, არ იქნება, არაფერ ახალს არ ვიტყვით. სამწუხარო ძალიან დიდი პრობლემა გვაქვს ნარჩენების მართვის კუთხით. დღეს ბევრი კარგი სამართლებრივი ბაზა ამისთვის შექმნილი, რაც ვალდებულება იყო და კიდევ უფრო დავხვეწავთ საჭირო, მაგრამ ახსოვების ნაწილზე უნდა ვიზრუნოთ, რაც ძალიან მთავარია. ისე რომ მოსახლეობის ინტერესი იქნას გათვალისწინებული. არავის არ გავაკვირებთ ამის კიდევ ერთხელ და ბევრჯერ დეკლარირებით. მადლობა დიდი. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და დარწმუნებული ვარ, ჩვენი ურთიერთობა გადაიზრდება კიდევ უფრო მასშტაბურად თანამშრომლობაში და ის ინფორმაცია, რაც თქვენ დაგჭირდებათ, ვსად ვართ ნებისმიერ დროს კვლავ და კვლავ მოგაწოდოთ და დიდი მადლობა. დიდი მადლობა გაწეული საქმისთვის და მომბრძანებისთვის.